გერმანიაში კოალიციურ თავობაზე შეთანხმება, სწორედ ეს თემა იქნება ჩვენი განხილვისაგანი, შოთათხელიძესთან ერთად, შემოთახ მადლობა, გამარჯობა, რომ ჩვენთან ერთად ხარ. და მოდი პირველი დავიწყოთ იმით თუ რა ტიპის კონფიგურაცია მივიღეთ აბოლო ჯამში, ანუ ახამდე ბოლო თითქმის 2-დეკადის განმავლობაში მართველი პარტია კოალიციის ნაკილი აღარ არის. და სხვა ტიპი, სხვა პოლიტიკური პარტიები შეთანხმდნენ იმაზე, რომ ერთად მართავენ ამჟამად გერმანიას. როდესაც სარჩელები დასრულდა სექტემბრის ბოლოს და გამოიკვეთა, ასე ვთქვათ, გამარჯვებული პარტიები, თავიდანვე ესეთი მოარული აზრი არსებობდა რომ შეიძლება ეგრესწოდებული შუქნიშნის კოალიცია ან პირველ ადგილზე გასული პანტეა სოციდეგები, მწوانهები და თავისუფალი დემოკრატები, თუმცა მეც რა ცკითხვის ნიშნები არსებობდა რამდენადა დათანხდებოდნენ თავისუფალი დემოკრატები მიმართყენი ცენტრისტულ ბლოკში გაერთიანებას. თუმცა ამ ბოლო 22 თვის თავზე შექმნა კოალიცია ამ 2 თვის განმავლობაში გარკვეული დონის თანამშრომლობა, ასე ვთქვათ, მიმდინარეობდა ამ პარტიებს შორის, იყო ასე ვთქვათ, კულვარული მოლაპარაკება ები და საბოლოოდ რაღაც კონსენსუსი შედგა გარკვეულ საკითხებზე ყველა პარტიამ საკუთარი ასე ვთქვათ, წილი მიიღო ამ კოალიციაში შესვლის და შესაბამისად შედგა ეს შუქნიშნის კოალიცია. უნდა აღვნიშნოთ ის, რომ ესეთ კოალიცია გერმანიას არც ისე სწ გაყופיლი იყო რა თმაშიც არ ყოლია და არც დამოუკიდებელი გერმანიის პერიოდში და ასევე არ ყოლია სამპარტიული კოალიცია ზოგადად ა გერმანიას მართავდა ორპარტიული კოალიცია თუმცა რაც შეეხება პირველ ადგილზე გასულ პარტიის ურთიერთობას ამ დანარჩენ ორ პარტნიორ პარტიასთან მწوانهებთან თანამშრომლობის გამოწვევებსაც აქვს შესაძლოა გერჰარდ შროდერი იყო კანცლერი მაშინ ზუსტად მწوانهებთან კოალიცია მართავდა გერმანიას მაგრამ ასევე ისტორიულად ძალ კი აქვს თავის ფოლკდემოკრატებთან სრახად 70-იან წლებში თიგისად წელი ეს კოალიცია მართავდა ანუ სასამგეო ორივე პარტიასთან აქვს გამოსდილობა თანამშრომლობის რაც შეიძლება თქოს ისო საფუძველს იმის თქმა რომ ეს კოალიცია შეიძლება ა იყოს მყარი მომდენ 4 წლის განმავლობაში მიუხედავად იმისა რომ თავისუფალ დემოკრატები უფრო ნუ გამოკეთილად მემარჯვენე პარტია განსხვავებით სძეკებისა და მოწანების კი ბატონო და რაზე მოხდა შეთანხმება საბოლოო ჯამში რა არის ის ძირითადი პრინციპები რომლის დაცვაზე შეთანხმდნენ კოალიციის შემდგენელი პარტიები მათ გამოაქვეყნეს 170 გვერდზე მეტი ესეთ კოალიციურ შეთანხმებას, სადაც თუ ჩავხედავთ, გარკვეული საკિતხები არის სხვადასხვა პარტიის მიერ გატანილი საკિતხები, აი მაგალითად წوانი მიმართულებით, ანუ წوانهვა გაიტანეს ის, რომ 2030 წლისთვის გერმანია, ასე ვთქვათ, თავი უნდა დაანებოს ქანახშირის მოხმარებას. აა ასევე უნდა გაზარდოს სატვირთო გადაზიდვები, მხოლოდ მატარებლის საშუალებებით და შეზღუდოს ტრაილერების გადაზიდვა. ასევე 15 მილიონამდე ელექტრომობილი უნდა მოძრაობდეს უკე გერმანიაში 2030 წლისთვის. წოდიკების თავარი დაპირებაც, ასე ვთქვათ, დამტკიცდა ამ კოალიციურ შეთანხმებაში, რაც გულისხმობს მინიმალურ ხელფასის 12 ევროთ გასაზრდას. ასე nati ინიციატივა იყო 400000 ერთეული ბინის მშენებლობა მომდენო აი ამ 4 წლის განმავლობაში რომ რათა საბინაო კრიზისი გერმანიაში დაასრულოთ ხოლო თავისუფალ დემოკრატიებამ მაგალითად მიიღეს კანაფს ლეგალიზაციის თანხმობა ასევე საერთო მასაკის 16 წლამდე დაწევა და ასევე ის დააპირება რაც გარკვეულ ეჭვებს ქნის ამ კოალიციაში რომ ფინანსთა ministri იქნება თავისუფალი დემოკრატების კანდიდატი და მათი მოთხოვნა იყო, რომ ქვეყანა გერმანია მომდევნო 4 წელს განმავლობაში დაიცოს ფისკალური დისციპლინას, რაც გულისხმობს იმას, რომ სახელმწიფო ხარჯები არ გაიზდება და საგანდასახალო განაკვეთები არ გაიზდება თუ არ შეცდება პერიოდი. კი ბატონო, და ერთი საკითხი, რომელიც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია Германия Меркеლის, асе так сказать, мартелობის პერიოდში იყო დომინანტი, асе так сказать, ხო, ის ამ ამ პერიოდის გამალობაში ის ჩამოყალიბდა ევროკავშირის შიგნის დომინანტ ქვეყნად და ასევე Мерკელი მას საკმაოდ აქტიურად და ეფექტურად წარმოადგენდა მსოფლიოში, ანუ გლობალურ პოლიტიკაში. ამიტომ შეიძლება, აი ეს დღევანდელი გერმანია, ამიტომ არის მოლოდინი, რომ გააგრძელებს აი ამ დომინაციას, შეძლებს, რომ გააგრძელოს ეს დომინაცია. აოლაფ შოლცი თავის ამ თავრობას ეძახის გამგრძელებელ მთავრობას, აი მეკვიდრეობის გამგრძელებელ მთავრობას, რაც გერმანიაში ჩამოყალიბდა 2030 წელიწადი. თუმცა, ასე ვთქვათ, აღნიშნოთ ის, რომ გერმანიაში შიდა პოლიტიკური კონსენსუსია ორ ძირითად საკითხზე, ეს არის ქვეყნის ეკონომიკური გამართება და საგარეო პოლიტიკა. შესაბამისად, ანუ თითქმის ყველა პარტია, აი ამ ძირითად საკითხებში არის შეთანხმებული, ამიტომ გარკვეული სვლილებები, ამიმართულებით სავარდოდ არ იქნება თუნდაც ამ სოციდეკების ხელის შლებაში და არც განკვეული, ასე ვთქო, რადიკალური სახელმწიფო საგარეო პოლიტიკაში, სავარაუდოდ გერმანია გააგრძელებს აი როგორ გითხრათ, დიპლომატიური კაპიტალის კაპიტალზე დაფუძნებით ურთიერთობა საერთაშორისო მასშტაბით და ასევე შიდა პოლიტიკაშიც. თავარი გითხოთ გומרეობს იმაში თუ აი ეს ბალანსი რაც არის გერმანული ორდოლიბერალიზმში, ეს სახელმწიფო ბაზრის ბალანსი თითქმის მეურის სოპლიობის პერიოდში, აი ამ ბალანსი ოლაფ შოლცი დაიჭერს უფრო ბაზრის მხარეს თუ სახელმწიფოს ინტერესებს ხარეს და იქნება თუ არა გერჰარტ შრიოდერის თავრობის მეორე ახალი ვერს განახლებული ვერსია, რომელმას თავის დროზე უფრო მიუღედავს მის 2020-ს 2021-ური წარმავლობისა უფრო ბაზრის ხარე არისში